რამდენიმე დღის წინ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი პროკურატურაში მოწმის სახით მთელ რიგ საქმეებზე დასაკითხად დაიბარეს. უნდა დაებარებინათ თუ არა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი პროკურატურაში დაკითხვაზე. ამ კითხვით ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავის მოსახლეობას მიმართა. ადგილობრივების უმრავლესობა თვლის, რომ მიხეილ სააკაშვილი აუცილებლად უნდა დაკითხონ. ფაქტები როცა არის დამტკიცებულება, მაგას წინ რა უდგა? თვითონ იქ ყველანი ყველაფერში გარკვეულებიც არიან და უაზროთ არავის იბარებს. ყველამ პასუხი უნდა აგოს. როცა ადამიანის სიცოცხლის ხელყოფას ეხება საკითხი, ვინც გინდა იყოს, ყველა პასუხს აგებს. მე მგონი კი, რატო დაებარებინათ? ნუ, ბევრი რამის დანაშაული აქვს და იმიტომ. ჯერ მარტო იმიტომ, რომ ამდენი პატიმარი და ის რა დღეში გაატარა. რა ვიცი, ხო რაც დააშავეს პასუხი ხო უნდა გონდა. უნდა დაებარებინათ, რა თქმა უნდა. თუ საჭიროა გამოძიებამ თვითონ იცის და ალბათ საჭიროდ ჩათვალეს და იმიტომ იბარებენ. უნდა დაებარებინათ, კი, აუცილებელია. რატომ? იმიტომ რომ დანაშაული მიუძღვის და იმაზე. დამნაშავე ეგა. 10 საქმე გაუხსნელი და არჩინა. ცოდონი არ არის ის ბიჭები რომ დახოცე ეს. რატო არ გახსნეს ეგ საქმე? უნდა დაებარებინათ. რატომ ფიქრობ? იმიტომ რომ საქართველო ძალიან ცუდ დღეშია მაგისი მმართველობის გამო. იმდენი დანაშაული მიუძღვის მაგას, რომ ჩამოსახშობია მარტო დასაბარებელია რომ. მე ყველაფერი ვიცი გენასა. ჯერ მარტო ჟვანია რომ მოკლა რა კაი გზით მიდიოდა საქართველო და აი მოიშორა მაგის გულის.